Săgamoșu do bismetchri arhisetășia să informații o gamoșeba ecom. Axalam bepsi rusu Antoniani gagatznobt. Trevandel gamoșeba șit cu ennahaft. Susis compromati sa patriarcost ina ahdeg. Vindarat om usmes sa sulerob ireps. Sajaro samsahuri din gatavi suplebulma, partia sa cartolostuis siis pirvelma numerma sa samartlos mimarta. Adigenship artiului siis, evrepa da majorit arma candidat ebma, registrația gaukmes. Susis compromat isa patriarcost ina ahdeg. Am satauri media sa șoale bebma mires ata sobit paili sa dat savaraudot, orietas totmet orietas odstaet, lepsi paruli micura debit mob ovebuli, zerilobiti informația, jurnalist ebista sa sulierop irebis macioris matip iradit hobrebis, șesaheb zogirtit snoba, șeicaus sisclis sa martistana șaulis nișneps, sau baria sa sulierop irebis mhridan sexualuri contactistam arebaze arasul slovneptana sa ve sau baria, ktamisana slot pat imarta șețhalebisuis, șuamdgom lobaze. Dascuam. Sujet idan sheit qopt rogor sheapase sakhaltsi xeshi politikosebma momkhdari. Vis interesebshi shedioda archevnebamde 2 kvirit adre atesobit saidumlo failis gamokvaqneba. Ratom amoiges mizanshi sasuliero pirebi da ratom usmenen sakartvelos mokhalakeebs ukanonot. Mesame dghia am kitkhobze pasukhis mepovebas tsdiloben sakartveloshi mokhalakeebi. Qola samartaldamtsavi uqeba dums. Opozitsia gamodziebas da damnashaveebis dasjas sitqobs. Pasukhis gveblobas ki aravin iqebs. Europul își acordă la săhalți chestiopisci ambobendrom. În acest arciunul perioad, cei paruli chenet arabis casa jarova bismizani arciunul bismșete gbeze caulenis moxtena. Visurs cu anasie ertertig felaze magali legitimatism cone institutis dagnineba. Merobis candidat izurab sadatierașuli ambobstrom mas vins ucanonom osmeneb săhortcieleps. Tradiția este calibre baru arciunul bău de oricuri tădrechteba. Felaze ma compromitile beli masale bismgamo cu anebada. Albat tiloven agaze gaulena ikhondion archevnebze. Eklesia ert-ertī magali, asu vtkat, dobis organizatsia kveqanaši da mosmenebi khelisuflebis tsalsakhat gareshe sheudzlebeli iknebda, kho? Amito fikrob, ro isev shik khelisuflebash mindinar dapirispirebis raga monatsileba gamoiqenes es qelaperi. Documentele savaraudot სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან გამოშონა. Მომხდარში ქვეყნის მთავრობა სადანაშაულებენ პარტია ლელოში. Რუსული პროპაგანდა, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ეწევა, ამბობს მანუ ჩარჩაშანიძე. Ახალციხის მერობის კანდიდატი მიიჩნევს, რომ ამით მთავრობა მოქალაქეების დაშინებას ცდილობს და აჩვენებს, რომ მათ დასაშანტაჟებლად არაერთი კომპრომატი აქვს. Cel cu sarcină nu e bazdau, ca să-ți brzola, e clasic, când te hauni ragat, ragat, se susi ce mă gzauni, rusii agente mi-au dat hoelgan, mokmedim, kalobeli, da, vici, și când te ragat, scăteva. Da, u knies, chiar apie, da, pir, da, e nista da, vale, șele, varce, da, mi-a sarun, da, gaket, tu starce, sa sule, rupi, sa magram, da, e nista da, vale, sunt hrestro, am astu ar gaket, tu scoan, rite mu crebien, da, rogore mu crebien, ne gucă, ca să hați ceans, scoala, sa ragat, nu am, torba și ragat, au, micarul, ia se rotva. Naționalul მოძრაობაში ამბობენ, რომ კვალი ხელისუფლებასთან უნდა ეწებოთ. Კობას ანდროშვილი ფიქრობს, რომ მთავრობა წინეს არჩევნოდ არეულობის გამოწვევას უხს. Პოლიტიკურ ცხოვრებაში სასულიერო პირების ჩართულობის გაზრდასთან ერთად ხელისუფლებამ მათ მიანიშნა, რომ საჯაროდ და აშკარად დაუჭირონ მხარი. Opozițiul partiei ამბობენ, რომ გრძელდება მავნე პრაქტიკა, რომელზე პასუხისმგებლობასაც 2012 წელს ვერ გაექცა ნაციონალური მოძრაობა. Არადა მოქმედმა ხელისუფლებამ საჯაროდ გაანადგურა მისი წინამორბედის მიერ ჩაწერილი პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ჩანაწერები. Ხელისუფლება ეკლესიას ამ იერარქიას განიხილავს როგორც სერიოზულ კორპორაციას ბერკეტს, რომლის კონტროლი რეალურად ყოველთვის მისცევს სასულიერო შედეგზე გასვლის შესაძლებლობას. ამიტომ მართული იერარქიად გადაქცევა სასახად შედის ბუნებრივია ხელისუფლების ინტერესში. Შეიძლება ეს იყოს მცდელობა იმისა, რომ მიანიშნონ, რომ თუ თქვენი პოზიცია, თუ თქვენი დამოკიდებულება არ იქნება ისეთი, როგორც შედის ჩვენ ინტერესში, გაცილებით მეტი გამომზიურდება. Parul ჩანაწერების გავრცელების უკან მართლმადიდებლობასთან მებრძოლ ლიბერალებს ხედავს მიხეილ კეთილაძე. თავისუფალი საქართველოს ახალციხის მერობის კანდიდატი ამბობს, რომ ჩანაწერების ავტორები სასულიერო პირების მიმართ მოსახლეობის განწყობის შეცვლას ცდილობენ. Ჩვენ დაგვრჩა წმენა ერთ-ერთი. Აი ეს უნდათ რომ მოშალონ, თუ ეს მოშალეს, უკვე დამთავრებულია ესე იგი საქართველოს. ბოლოს ხალხი მაინც მიხვდება უკვე, რომ ერთ-ერთი ჩვენი გადაჩენის არის რუსეთი, მართლმადიდებლური ქვეყანა. რუსეთმა შეინარჩუნა ეს ყველაფერი მართლმადიდებლური და ასევე ინტერესებს შედის რუსეთსა, რომ იყოს საქართველოში. Ქვეყნის მეტაურმა განაცხადა, რომ გამოძიება მუშაობს ვერსიაზე. ხომ არ არის შესაძლებელი, რომ ჩანაწერების გავრცელებაში ჩართული იყოს პარტია საქართველოსთვის ლიდერი გახარია ან მისი გუნდის წევრი, სუსის უფროსის ყოფილი მოადგილე ალექსანდრე ხოჯევანიშვილი.
Partiis axaltxis ofisshi ambobin rom komentars ver gaaketeben saketxze saubari arsurs arts merobis kandidats da arts regionshi partiis koordinators. Komentarze uaris mizesad ara kompetenturoba daasakhla kartuli otsnebis merobis kandidatsma. Saketxze ar saubrobs martveli partiis shtabis uprosi chven satelefono zarebs ar upasuxa samtxis majoritarma deputatma Antono Bolashvilma. Kerzo komunikatsiis saidumloebis daruebis faktze sakartvelos prokuraturashi gamotseba daiqo. Ukanono miquratebasa da paruli chanatserebis atasobit falze amdromde araperi ganutsxadebia sakhamtsipo usaptkhovebis samsakhurs. Utsqebam kholat ganxadeba gavrtsela sadats tseria rom susi mzadaris gamotziebis qela etapze mchidro ditanamshrovlos sakartvelos prokuraturastan. Chanatserebis gasajaroebidan mesame dges mtavari kitkva iseu pasukh gautsemelia. Vinda ratom usmens sakartveloshi atasobit mokhalakhes. Vis interesepsi shedis ina saarchemno periodshi ukanono miquradebis amsakhveli dokumentebis gasajaroeba. Akhaltsikheshi mosakhleobis azri orad iqopa. Adgilobrivebis natsili pikrops rom amis ukan khelisupleba dgas natsili ki opozitsias miichnevs rom amashi opozitsiis kheli urevia. Mokhalakheebis did natsils miachnia rom am sakitkhze azris dafiksireba politikur protsesebshi chartulobas nishnavs. Amitom komentarisgan tavsikaveben. Mamis miukhadavat qola tanxdeba rom atasobit adamia უკანონოდ მოსმენა დანაშაულია. Მართველი პარტიისა თავი დაისხვიეს და ორი კვირით ადრე დასჭირდა თიმეთ საქმეს და მაგიტო. შორსა ვარ პოლიტიკიდან. მოსალოდნელია კიდე სხვასაც გავრცელონ. ზოგიერთი ამას 51 ზოგიერთი ამის მეორე. სადაც მეორე საბაიგები მაგისტრის სხვისთვის უნდა იყოს. თავრობის მოპაცხვა ვინ მოისმის. ვაფშე პოლიტიკა შორსა ვარ. რატომღაც ნაციონალიზმის წამოგარებული ეს არჩევნების საწინააღმდეგო თუნდაც რაღაც საგოვრება ჩემი აზრით. შეიძლება ხალხი დაპირისპირება ეკლესიასთან და ეკლესიიდან მერე მთავრობას რა თქმა უნდა. საერთოდ არ მაინტერესებს შენ ასვალე. ვის რას უსმენენ? მთავრობას თქმა უნდა მოსმენა ვინ მოუსმენს? ხო აწყობს და მოუსმენს, არ აწყობს და არ მოუსმენს. აწყობს ახლა ხო უნდა მოიპოვონ უპირატეს შეგარო თვითონ მართლები არიან. გუდლებია და უნდა ქადაგები უნდა მორწმუნეები უნდა იყვნენ, წმენა უნდა ჩაუსახონ. Da, ara, ești un ertmentis, gada, kidua, da, ertmentis, șeurat, scopa. Kakharias partia sakartvelosთვის პირველმა ნომერმა Marina Abuladze Makhaltsikhis რაიონულ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. Სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანების ყოფილი იურისტი ითხოვს, რომ გათავისუფლების ბრძანება გაბათილდეს. სამსახურში თავისივე პოზიციაზე აღადგინონ, განაცდური აუნაზღაურონ და დადგინდეს დისკრიმინაცია. დების თამარ და მარინა აბულაძეების ინტერესებს სასამართლოში სამართლიანი არჩევნების ადვოკატი თეა თედლიაშვილი იცავს. მისი თქმით, გათავისუფლების ორივე ბრძანება დაუსაბუთებელია, რადგან მასში შრომის კოდექსის 57 მუხლია მითითებული, სადაც ჩამოთვლილია არაერთი პუნქტი, რა შეიძლება ლება გახდეს სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი. ამ ეტაპზე სასამართლოშია მარინა აბულაძის სამოქალაქო სარჩელი, ადვოკატი თამარ აბულაძის ადმინისტრაციულ სარჩელსაც მალე შეიტანს. შეგახსენებთ, რომ გახარიას პარტია საქართველოსთვის სამცხე-ჯავახეთის კოორდინატორის დედა და დეიდა სამსახურიდან 25 აგვისტოს გაათავისუფლეს. დები ამბობენ, რომ სამსახურიდან წასვლა ბესი კამირანაშვილმა მოსთხოვა, მათი უარის შემდეგ კი ორივემ სამსახურიდან გათავისუფლების ბრძანება მიიღო. Hot armură și se asamblă, ce în mit hobby, sau ce li sunt unul la popaze, sau ce li sunt unul la popaze, da, gut ma copilă, ganci nebis. Ce ne este timut hobby, da, mi se ganiaris, sa sa hușiar, te ne da, și sa pa mi se asit hobby, că am sunt unul o persoană, i se tisește cu levitara Ivanon, am văzut că sunt unul de კონკრეტულად მიზეზზე კომიტეტს არ გავაკეთებ და ვერ გავაკეთებ, რაც კომიტეტული ახლა სასამართლოში აქვს თვალწინ შეტანილი და სასამართლომ გააპირებს ყვანი და მართალი დანარჩენ სასამართლოზე თუ იქნება შეხვდებით სასამართლოზე ალბათ. 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე ადიგენის მუნიციპალიტეტის მერის სტატუსის მოპოვებას ორი კანდიდატი შეეცდება. 38-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში რეგისტრირებულები არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან მარეხ დათიაშვილი და ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოდან გოჩა ქიმაძე. ადიგენში 11 მაჟორიტარული ოლქია. აქედან 2-ში დეპუტატობის დამოუკიდებელი კანდიდატი დარეგისტრირდა. ნუგზარ მგელაძე და ბეჟან მიქელაძე. ერთი მაჟორიტარი კანდიდატი ყავს პარტიას გახარია საქართველოსთვის გოდერძი კუბლაშვილი და ლელოს ვაჟაშავაძე. ყველა მაჟორიტარულ ოლქში წარადგინა კანდიდატი ქართულმა ოცნებამ და ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ. ადიგენში 18 საარჩევნო უბანია გახსნილი. საოლქო კომისიის თავმჯდომარის თქმით, რამდენიმე კანდიდატმა რეგისტრაციის გაუქმება მოითხოვა და კანდიდატურა მოიხსნა.
გახარიას პარტიული სიიდან თავისი განცხადების საფუძველზე პარტიული სიიდან იყო ორი და ამათანავე მაჟორიტარობიდან მოიხსნა თავისი განცხადების საფუძველზე სამ მესამე ძალა იყო პარტიული სია წარმოადგენა მოწერილში განაცხადა რომ შენ აღარ გაქვს სიგულიო მიიღოთ მონაწილეობაში და არ გამატაროთ რეგისტრაციაში და არ გავატარეთ რეგისტრაციაში ევროპული საქართველოს პარტიული სიებიდან ერთმა დაწერა განცხადება და მოითხოვა რომ რეგისტრაციიდან მოხსენებ. საქალაქო ტრანსპორტის საკითხს ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულო შეისწავლეს და დოკუმენტაციას მოამზადებს. საკითხზე დღეს 14 სექტემბერს საკრებულოს მეათე სხდომაზე იმსჯელეს. ხმათა უმრავლესობით გადაწყდა, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ საკრებულოში შეტანილ პეტიციას, რომელსაც 500-მდე ადგილობრივი აწერს ხელს, ინფრასტრუქტურის კომისია განიხილავს. წარმომადგენლობითი ორგანო მუშაობისთვის დარჩენილ ერთ თვეში შეაგროვებს დოკუმენტაციას, მოიწვევს სპეციალისტებს. Პროექტზე მუშაობას კი ახალი მოწვევის საკრებულო დაასრულებს. საკრებულოს თავმჯდომარის თქმით, საქალაქო ტრანსპორტის მოწესრიგების გარდა, რასაც პეტიციის ხელმომწერნი ითხოვნენ, თვითმართველობა განიხილავს სოფლების მიმართულებით მოძრავი ტრანსპორტის საკითხსაც. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საკრებულოში პეტიცია 2 ივლისს შეიტანა. ხელისმომწერნი ამბობდნენ, რომ საქალაქო ავტობუსი არ არის გამართული, მოძრაობის განრიგი ხშირად ირღვევა, მუშაობას ასრულებს სამუშაო საათების დასრულებისთანავე. Ადგილობრივები წლებია ეთხოვენ მუნიციპალური ტრანსპორტის მარშრუტების დამატებას და ავტოპარკის განახლებას. Ადგილობრივი ხელისუფლება კი მუდმივად ამბობდა, რომ ამის ფინანსური რესურსი არ ჰქონდა. Საკრებულოს თავმჯდომარის გელა ნოზაძის თქმით, დონორის თანადაფინანსების შემთხვევაში ბიუჯეტიდან 350 000 ლარამდე დასჭირდება. გრაფიკები გადაადგილების რაოდენობა უნდა გავიდეს A პუნქტიდან თქვა და B პუნქტში რაოდენობა უნდა მივიდეს, ეს ყველაფერი გაწერილად იქნება და ამ ზაპროდუქტს დავახვედრებთ ახალ საკრებულოს, ახალ მერიას, ალბათ მზაობა ექნება ახალ მერსაც და საკრებულოს ხარს დაუჭერს. მოსაძიებელია დონორი ორგანიზაციები, თუმცა შეიძლება მუნიციპალური განვითარების ფონდი. დაიძრა ამ წლების განმავლობაში არსებული პრობლემის მოგვარება ახალციხის ადგილობრივ თვითმართველობაში და ძალიან მიხარია, რომ ამისი მიზეზი გავხდით ჩვენ, ჩვენი ორგანიზაცია და ეს არის რეალურად ის ამბავი, როცა კმაყოფილი ურჩები მეც თვითმართველობაც და ხალხიც. ფიქრობ, რომ უკვე მომავალი მოწვევის საკრებულო ამ საკითხს დააკმაყოფილებს. ყოველ შემთხვევაში ასეთი, ასე ვთქვათ, პირი უჩანდა, უჩანს ამ საკითხს დღეს მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 2515 ახალი დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა. ბოლო ერთი დღის განმავლობაში გარდაიცვალა კიდევ 60 პაციენტი. გასული დღეღამის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთში კორონავირუსის 64 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. აქედან 11 ადიგენში, 3 ასპინძაში, 15 ახალციხეში, 8 ახალქალაქში, 25 ბორჯომსა და 2 ნინოწმინდაში. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 9858 გახდა. სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით COVID კლინიკაში 122 პაციენტი მკურნალობს. 24 საათში რეგიონში გამოჯამთელდა 26 პირი და სულ გამოჯამთელებულთა რაოდენობა 9781 გახდა. ვირუს სამცხე-ჯავახეთში 97 პირი ემსხვერპლა. ერთ დღეში აიცრა 587 პირი. სულ რეგიონში 26567 აცრა ჩატარდა. გამოშვების და სასრულ სამინდის პროგნოზის დროა. ვნახოთ, როგორი ამინდია მოსალოდნელი სამცხე-ჯავახეთსა და მის კურორტებზე უახლოეს დღეებში. საქართველოს უმეტეს რეგიონში ნალექია. მოსალოდნელი სინოპტიკოსების ცნობით 16 სექტემბერს ახალციხეში იწვიმებს. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღისით 23 გრადუსი დაფიქსირდება, საღამოს კი 17. წვიმიან დღესა და 22 გრადუს ვარაუდობენ ბორჯომში. ნალექი და 22 გრადუსია მოსალოდნელი ასპინძაშიც. წვიმასა და 23 გრადუს სელიან ადიგენში. რაც შეეხება ჯავახეთს, სინოპტიკოსები აქ ხრუბლიან დღეს პროგნოზირებენ. ახალქალაქში ღამით 17-სა და დღისით 27 გრადუს, ხოლო ნინოწმინდაში ღამით 17-სა და დღისით 27 გრადუს ვარაუდობენ. წვიმა იქნება რეგიონის კურორტებზეც. აბასთუმანში 20 გრადუს, ბაკურიანში კი 17 გრადუს სელიან. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ცვალებადი მოღრუბლულობა იქნება. ჰაერი 28 გრადუსამდე გათბება. დღეისათვის სულ ეს იყო. სტუდიაში სირუშა ანტონიანი მუშაობდა. მე ჯანმრთელობას გისურვებთ და პარასკევამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.